საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში ჩვენ ვიმყოფებით ეროვნულ ბანკში, სადაც ხელმძღვანელობას და აპარატის თანამშრომლებს მივაწოდეთ დეტალური ინფორმაცია იმ საარჩევნო ტექნოლოგიების შესახებ, რომელიც გამოყენებული იქნება 26 ოქტომბრის არჩევნებზე. შეხვედრა აქტიურ რეჟიმში განხორციელდა, იყო არაერთი კითხვა, დაზუსტება, რომელზეც მიიღეს მონაწილეობა დეტალური და ამომწურავი ინფორმაცია და თეორიული ინფორმაციასთან ერთად მათ ჰქონდათ შესაძლებლობა პრაქტიკულად გამოეცადათ ტექნოლოგიური საშუალებები და მიიღოთ ინფორმაცია იმ პრაქტიკული უნარჩვევების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვანი არის შესაბამისი სერვისის ეფექტიანად მიწოდებისა და მიღების კონტექსტში. ჩვენ ძალიან დიდი ინტერესით უსვენდით ცენტრალური საარჩევნო კომისიის გუნდის მიერ ჩატარებულ პრეზენტაციას. მართლაც უამრავი სამუშაო იქნა ჩატარებული. პროცესი საარჩევნო, როგორც ვიგებთ, სრულიად განახლებულია, ეყნობა ახალ ტექნოლოგიებს. მე ფიქრობ, რომ საკმაოდ მარტივი არის, ძალიან ლოგიკურად არის აწყობილი და პლუს ამას გვეხმარებიან სპეციალურად მომზადებული ადამიანები და ვფიქრობ, რომ არც ერთი საარჩევნო უბანზე მოსული ამორჩეველი არ დარჩება ყურადღების გარეშე და საკმაოდ მარტივად შეასრულებს თავის სამოქალაქო ვალს.